გადაცემა 360 გრადუსია ეთერში. საქართველოს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საარჩევნო უბნებზე ხმების დათვლა დაასრულა. CESCO-ს მიერ გამოქვეყნებული წინასწარი დაჯამებული მონაცემებით პროპორციულ არჩევნებში ქართულმა ოცნებამ ხმების 48.75% ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ კი 27.12% მიიღო. 5%-იან ბარიერს ლახავს პატრიოტთა ალიანსიც, რომელსაც ამ დროის მონაცემებით ზუსტად 5%-იანი მხარდაჭერა აქვს. Ამავე მონაცემებით ბარიერს მიღმართებიან თავისუფალი დემოკრატები, ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა, პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის და უსუფაშვილი რესპუბლიკელები, რა თქმა უნდა, სხვა ის პარტიებიც, ლეიბორისტებიც, ვინც მონაწილეობდა არჩევნებში. Და ჩვენი გადაცემის სტუმარი ნინო ბურჯანაძე გახლავთ, დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერი. Მოგესალმებით ქალბატონ ნინო და დიდი მადლობა დახმარებისთვის. Მოგესალმებით პირიქით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. Პირველ რიგში დავიწყოთ დღევანდელი საკმაოდ ისეთი ხმაურიანი ბრიფინგით, რომელიც გამართა ირაკლი ალასანიამ. საინტერესოა თქვენ როგორ შეაფასებთ მის წასვლას ზოგადად პოლიტიკიდან, რამდენად სწორი გადაწყვეტილება მიიღო თავისუფალი დემოკრატების ლიდერმა? Negativul ce va face, mi-utli romes, ce este toba i-o, mi-uhedavate emisarom, meda, alasania, da, mi-si gundi, oponente, bi-i gavita, zalian, hširat, apiris, pirebulebi, da, hširat, vestrodit, holmert, vanec, politicur, kenčepsta, kuepsatski. Amis da mi uhedavat, me vtuli rom, argam harebia, misi es gadat scotile ban, am duilat gult spelat uambo, ikedan gamum dinare rom, tuli rom, mes politikistvis aris tsudi. Mă vtuli rom, alasania mi u aras ori gadat scotile ban, imitom rom, brzola și ruca, ert, se tkat, șerkine vas caagep, chiar unda cahuide, brzola unda gagrzelo. Da, ehla, cu anași aris, iseti vitareba, rodesat politicuri areni dan, asula, ertertii opozițiuri, partei lideris, romosat, uciloblat mogoeba, misi partei subralu tașla, ne-am dulat arța adgeba politicur proces. Me am ashmama glavam bofta, mi macini aro, mesi omisim hridan, zalian didi șetstoma, arminda am asti suste da vorcua. Man ასევე თქვა რომ აუცილებლად უნდა დაიწყოს პარტიაში რეორგანიზაციის პროცესი. Საინტერესოა თქვენ თქვენი შედეგიდან გამომდინარე არაპირებთ რეორგანიზაციის პროცესის დაწყებას. Რა შეეხება რეორგანიზაციას, ალასანიას პარტიაში ვერანაირი რეორგანიზაცია ალასანიას გარეშე ვერ მოხდება, იმიტომ რომ სრულიად ნათელია რომ ეს გუნდი ორიენტირებული იყო მასზე, ეს ბუნებრივიც არის, ახლა საქართველოში ჯერ კიდევ ძალიან ძლიერია ის ტრადიცია, რომ პარტიები, მათ შორის ჩვენი პარტიაც იქნება ლიდერის ირგვლივ და ლიდერის წასვლის შემთხვევაში, როცა არ არის მეორე ფიგურა ლიდერის, ასე ვთქვათ, ტოლფასი, იქ პარტია უბრალოდ ვეღარ გადარჩება, ასე რომ ჩემთვის სრულიად ნათელია, რომ თუ ალასანია წავიდა, ამ პარტიაში ვერც რეორგანიზაცია მოხდება და საერთოდ ამ პარტიას მომავალი უბრალოდ არ აქვს. რაც შეეხება ჩვენს პარტიას, რეორგანიზაცია ყველა პარტიამ ყველა არჩევნების შემდეგ უნდა ჩაატაროს, არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე, მოიგებს თუ წააგებს ნებისმიერ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ ახლა რეორგანიზაციისთვის არ გვცალია ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, ჩვენ გვაქვს დასაცავი ჩვენი ხმები, რომელიც ჩვენ მოგვპარეს უბრალოდ ივანიშვილის დავალებით, რომელიც წაგვართვეს და რომელსაც ჩვენ აუცილებლად დავიბრუნებთ, იმიტომ რომ მე ყოველთვის ვასრულებ იმ დანაპირებს, რასაც ვაძლევ ხალხს, მე ხალხს შევპირდი, რომ მათ მოცემულ ხმებს დავიცავდი და ყველა სამიანს დავიცავდი, რომელიც მათ მოგვცემს. Მე ეხლა ვარ დაკავებული ამ პროცესით და ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ადამიანების მოცემული ხმები დავიცვა. Ანუ თქვენ არენდობით არჩევნების შედეგებს? Არა, რა თქმა უნდა, ემა, არა მარტო მე, არამედ არც ერთი სხვა პარტია არენდობა. Მე აბსოლუტურად ყველა პარტიის ლიდერთან მქონდა საუბარი, გარდა რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობისა. Absolutorat, ყველა პარტია მიდასტურებს იმას, რომ რესპუბლიკელები ენდობიან, მაგრამ არა, არენდობიან, როგორ ენდობიან, როცა ბატონმა დავით უსუფაშვილმა პარლამენტის თავმჯდომარის რანგში გააკეთა განცხადება, რომ არჩევნებში იგრძნობოდა ფარული ხელი, მან უბრალოდ თავისი დელიკატურობიდან გამომდინარე და მდგომარეობიდან გამომდინარე, მაგრამ თქვა რომ არ დგება ამ არჩევნების შედეგების ლეგიტიმურობის საკითხი. Ვერ გეტყვით, არჩევნები, სადაც იგრძნობა ფარული ხელი, იქ ყოველთვის ისმება კითხვის ნიშანი არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით, მაგრამ მე ჯერჯერობით ამაზე ვლაპარაკობ კითხვის ნიშნების დონეზე, იმიტომ რომ მე ვარ იურისტი, მე ვარ პოლიტიკოსი, მე ვარ პასუხისმგებლობის გრძნობის მქონე ადამიანი. Ამიტომ მე გუშინ დღის პირველ ნახევარში არ გამიკეთებია განცხადება, ვიდრე ხელთ არ მოვიპოვე შესაბამისი მასალები. დღეს მე უკვე ვსაუბრობ, არის სერიოზული მასალები, სერიოზული ოქმები, რომელსაც დამტკიცების შემთხვევაში შეუძლია არჩევნების ლეგიტიმურობა დააყენოს კითხვის ნიშნის ქვეშ. მე ეჭვი არ მეპარება ამ დოკუმენტების სერიოზულობაში, იმიტომ რომ ეხა დღეს ნახეთ რა მოხდა. ემა, როდესაც ჩვენ გამოვაცხადეთ რამდენიმე უბანი, სადაც აშკარად დაუბალანსებელი ოქმებია,
web gurze, dai cu amul, cum e bisca da storeba, ma gram, da utra, ima da mie, nepsu inca maze, tausi cu heben, gererti me gobre, bo zalia, nadaș arate troba, ok, mi-am strâng, da, e tebulia, mere mere, taus nu șeicu hept, imi tam rom, ce engu, auks, originale, bim, e adres, aram, auks, radkam, da, e tersi, amul, e buli, originale, tore, originale, bi se ipepsi, as, hoade, scoase, ipepsi, ce agete, ma gram, ce engu, auks, originale, bim, romozet, e grec, ode buli, sveli, becedi, adart, muli, anu, romli, da, albe, bats, ari și uzlebeli, ase rom, racarunda, gadak, et kad mog, eto nehla, ok, mi-bi. Captain, tu ai și să-ți reveli rom, că de vârf al acelui esoc mă bicuen să-l aduc. Ai ochi, magalitat romelic, e hame specialul, tu tove rom, zusta daet, era rom, tu intana, tatul ardamet. Ai magalitat, ochi, mă bicuen, romelic, arari șef se buli, e sutkat, ai joare din nișnebit, izgrape bi romelic, unda șef sus. Ai magalitat, ochi, mi romelic, mihaduitat, hmamisa, șuida, zozdate cu smet, madamianma, realurat, moțemuli, hmebiș, jami. Chat erili, biulet enebis grapași ari, șuidas, schrameti, zedmet adatrul, hmebis raudenova ari, șuidmeti. Zedmeti, hmebi, megobrebo, biulet enis, es ukave biulet enis, gabatilebis, sa ukmis gabatilebis, da, ubnis gadatulis, sapudzoeli gahlaut. Aris ukmi, aes aris ukmi, sadat ari, asi zedmeti hma, aris ukmi, romalșit aris, erti zedmeti hma. Iți trașeil va vin mentru cuasrom ertized met ihma ramuhtao, sa na mezgaver cu odi, ar ce vrem și mezegeti reacția am condal nu hal erti alba tarșet suris. Surat cu magram ahmucitarom, hvela zemzime dar hvela și ele baicost, ore din ubnem se sada ce erti ihma aris meti, imit obrom esaris, e grăț odebuli, som huri caruseli, rode sa ca damian sa adzleven garet, ucave șemo hazul biuletens, e ubne bian rom, șena ma șag depte, țariel biuletens, romolit esit șen unde șemo hazul roța șehol, imas gamuitan, care trome vițodero, șen zusta ceag de șemo hazuli. Da, ușat, ormuz da erti numeri, an ranumeri, o național mudzrauba, un ranumeri țigo. Da, ase șemdec. Da, am adamias gamu ox țari el buiuletani, romul sa zucă mere coordinator, isem șemo hazul, da, isem isem șemdec. Se sari tipiuri caruseli, romelic radicalurat, culis. Ca să gebi. Calbătonino, tu mi-am nahot nahet regori moțemul obagox, are erti sa erta șoriso, organizația, are erti adgilobrevi autoritetului, organizația, am bobstrom, am dargoi bisponze, arșii. Dacă ești trist, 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 ești Me ima damianeps briefingis mere shevkhti, es adamianebi, anu moklevadiani damkvirveblebis misia, aketebs tsinastar shephasebas, es zalian mnishvnelovania da aketebs shephasebas, iqo tu ara teknikurat uzrunvelqopili da gamartuli archevnebis dghe, kargat mushaobda tu ara teknikuri tvalsazrisi CSKO da komisiebi, iqo tu ara mshvidoba ubnebze. Ai es itkva kidets gushindeli daskunis dros da itkva rom archevnebis shors ari idealuri sagan. Ca ei să ne testeze, magram tehnicurat, arcevne biciatar, da, gamartulat, dăm și dobian garem și mevelodebi, rom, ai am informație, bis mi-o debi șemde, rom, să-ți aramart ome, arame drogur, tu e la parak, e mehla, e la partii, practiculat, i se vime ore, naționale, bis aruici, schla, e la partii, aromat genele, mi-a ți-o debsmat, da, mem conda sau bari, dres, aramart, o centralul, se arcevne comisie, stau și domare, stau aramet, grzelva, diani, dam cu roble, bis hemzoanele, ta, rom, mat, sabolo, da, scuna unda, da, dos. Ai am monaceme bismiți odebi șemdec. Radkva unde, e tu isniș nebi gacindeba. Ormuz de tutmeti atasi batili biuleteni dau toalet dreșciuen sahamo secusatamde. Es radcem holod ciuen mai se utcuat ofisma, da ciuen maștabe magagetes. Radkva unde, danar ciueni partie bi, ama salbat ormuz de tutmeti atasi biuleteni, megubre poari, uzar mazari se utcuat Cipri. Da me vici, zalian gargat, rom sa prezidentul arceune bistros. Ormuz da sa umetesi nacili batili biuletenebis dastaši, iqo soret Nino Burjanadzis biuletenebis. Amitom, ema, me icit arts araperis, ar vtkhov khelisuflebas, arts moțqalebas, arts sačukars, arts ragatsa datmobas, ara me vitkhov mkholod imas, rats kanonshi pirdapir tseria, rotsa okmebi ar ari dabalansebuli. Unda gadaitvalos. Qvela shemtkhovashi es pirdapir tseria kanonshi, me getqvit, mtatsmindaze. Sadat ჩვენს მაჟორიტარობის კანდიდატს ბატონ გიგლა ბარამიძეს ნამდვილად ჰქონდა მეორე ტურში გასვლის შანსი. Მე არ ვლაპარაკობ რომ ის პირველსავე ტურს მოიგებდა, მაგრამ მას ნამდვილად ჰქონდა მეორე ტურში გასვლის შანსი. 31 უბანია ძვირფასო ტელემაყურებლებო მთაწმინდის საარჩევნო ოლქში. 31 უბნიდან ემა 30 უბანი არის დაუბალანსებელი.
Anu, ciprebi ar judeba, mosuli adamianebis da micemuli hmebis raodenoba ganzhvaudeba ertmanetisgan. Micemuli hmebis raodenoba metia mosul adamianebis hmebze. Nu ha, raze ulaparakot, megobrebo, romel samartlian archemnebze. Ar ulaparakop imaze rom susi chartuli, gamgeblebi chartuli, imaze rom tsine ghamest omrebit gaitanes puli da socialurat dautsveleps ai sidan amokribes pirdapir computeruli siebidan da ojakhebshi midiodnen da ojakhis tsevze 200 lars azlebnen. Shegargot khmertman zvirpaso megobrebo, vints aiget, imitom rom gekutnit es puli namdulat, magram imedia am pulistvis romelits თქვენი ვეჯიბეებიდან არის ამოღებული ქართულოცნებას არ მიეცით ხმა. Ასე რომ დარღვევები ძალიან ბევრი იყო. ადმინისტრაციული რეს, ახლა მე გეტყვით მაგ ემა ისევ. სოფელ უბისაში მეშვიდე უბნის კოორდინატორი დათო მახათაძე, ჩვენი პარტიის კოორდინატორი. სცემა ის და მისი ოჯახი, ცემეს სოფელ ბორითის რწმუნებულმა და მოადგილემ. ეს უბისა შედის ბორითის, ასე ვთქვათ, შემადგენლობაში. ბორითის რწმუნებულმა და მოადგილემ საქმე არის აღძრული, სხვათა შორის, ეს უნდა ითქვას და მე იმედი მაქვს, რომ ეს საქმე ძალიან სერიოზულად იქნება გამოძიებული და უმკაცრესად იქნებიან დასჯილები. ცემის მიზეზი იყო ერთადერთი, როგორ ბედა, რომ ბორჯანაძეს და მის პარტიას უჭერ მხარს. Თქვენ რა რესურსი გაქვთ, რომ დაიცვათ თქვენი ხმები? Ანუ მიმართავთ სასამართლოს, თუ შესაძლებელია სხვა უფრო რადიკალური ნაბიჯებიც განიხილოთ, აქციებით დაიცვათ საკუთარი ხმები? Იცით რა, მე გეტყვით ერთ რამეს, ემა, გუშინ როდესაც მე ეს ციფრები დავინახე, ჩემ თავს დაუსვი კითხვა, რომ ხომ არ შევცდი მეთქი, რომ ძალის დემონსტრირება არ მოახერხე. Მე სპეციალურად არ ჩავატარე იმ ტიპის კამპანია, რომელიც თავის დროზე დაუშვა საპრეზიდენტო კამპანია თავირჩიე, როცა 10000-ობით, რამდენიმე 10000 კაციანი შეხვედრა გავაკეთეთ, მერე სპორტის სასახლეში შევკრიბე ჩემი მომხრეები, მე ვიყავ სხვათა შორის ერთადერთი და პირველი ოპოზიციური პარტიის ლიდერი, რომელსაც იმ დროისათვის ჰქონდა სპორტის სასახლე გავსებული და თანაც მხოლოდ თბილისის მოსახლეობით და არა მთელი საქართველოს მხარდამჭერებით. Მაგრამ მე სპეციალურად არ გავაკეთე, იმიტომ რომ ვინაიდან იყო საპარლამენტო არჩევნები, მერჩია რომ 100, 200, 500 კაციანი, მაქსიმუმ 800 კაციანი შეხვედრები გაგვეკეთებინა, რომ ინტერაქტივი ყოფილიყო. Მე არც ერთი შეხვედრიდან არ წამოვსულა ისევ, რომ ადამიანებისთვის არ მიმეცეს მიკროფონი და არ მიმეცეს საშუალება, რომ დაესვათ კითხვა, ეკამათათ რაღაცა, ასე ვთქვათ, განსხვავებული აზრი ეთქვათ. ეთქობა ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ ბურჯანაძეს მეტი შეკრება არ შეუძლია. Მიუხედავად იმისა, რომ პატარა სოფლებშიც კი 100-150 კაციანზე ნაკლები შეხვედრები არ ჰქონია და ჰქონდა მაგალითად ტყიბულში 800 კაციანი შეხვედრა და ზუსტად 800 ხმა ავიღეთ ტყიბულში. Ან იცით როგორი საოცრებები მოხდა, ემა, ეს მინდა გითხრათ და გიპასუხებთ მაგ კითხვაზე. Ჩვენ მივიღეთ ყველაზე კარგი შედეგები იმ უბნებზე, სადაც საერთოდ არ ყავდა არც პარტიის თავმჯდომარე, არც კოორდინატორი და საერთოდ არ ველოდით იქედან რაიმე ხმის აღებას, იმიტომ რომ ჩავარდნილი იყო პარტიული მუშაობის თვალსაზრისით ეს უბნები. Და მივიღეთ ყველაზე უფრო ცუდი შედეგები იმ უბნებზე, სადაც ყავდა მაგალითად ოთარ თავარდქილაძე, რომელიც არის ჩვენი, ესე ვთქვათ, პარტიის მეშვიდე ნომერის სიის, რომელიც არის მართლა, ესე ვთქვათ, პარტიის დაარსების დღიდან პარტიის უერთგულესი წევრი. 26 მაისი გადატანილი ყველაფერი, ყველაზე სამაგალითო შტაბი ჰქონდა, არა მარტო თბილისში, არამედ საქართველოში. Ყველაზე მეტი მომხრეების სია, ყველაზე დიდი აქტიურობა მის უბანს და ყველაზე ცოტა ხმები ამოვიდა. გასაგებია, ქალბატონინო. Რატომ? იმიტომ რომ იქ სადაც იცოდნენ რომ კარგად იყოს საქმე, იმუშავეს, გააყალბეს. რატომ არ უნდოდათ ნინო ბურჯანაძე და უნდოდათ ირმა ინაშვილი, რომელიც ფაქტობრივად ამ მონაცემებით ფრაქციას ქმნის პარლამენტში? Არა, ჯერ ერთი ირმა ინაშვილის გასვლა არ გასვლა არ არის გადაწყვეტილი, იმიტომ რომ ჯერ კიდევ გადაწყვეტილია 100% გამოაქვეყნა წინასწარი მონაცემების. Modit შევთანხმდეთ, რომ ჯერ ერთი წინასწარი მონაცემები არის წინასწარი მონაცემები ნებისმიერი პარტიისთვის. Მე არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს, რომ ინაშვილის პარტიამ გადალახოს ბარიერი და შევიდეს პარლამენტში, მაგრამ ჯერჯერობით მე ზუსტად ვიცი და ამას აცხადებს CSKO-ც, რომ რაღაც რამდენიმე ასეული ხმა აკლიათ ბარიერის გადალახვას. Ბოლო მონაცემები ასეთია, ქალბატონინო, აი. Მოდით, ნუ ვიკამათებთ, გადალახავს მე ამის პრობლემას ვერ ხარდაჭერა მათ აქვთ. Ბოლო მონაცემები ასეთია, რომ მათ აქვთ ზუსტად 5%-იანი ხარდაჭერა. Ეს არის CSKO-ს საიტზე, მაგრამ არ არის ჯერ საბოლოო ინფორმაცია მენდეთ. Შეგიძლიათ კიდევ ერთხელ გადაამოწოთ, მაგრამ კიდევ ამბობ, ამას არ აქვს ჩემთვის პრინციპული მნიშვნელობა. Გადალახოს არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს, მაგრამ ეხა დამეთანხმეთ, ქალბატონო ემა, რომ გაცილებით უფრო არაკომფორტულია ნინო ბურჯანაძე ოპოზიციაში, ვიდრე ნებისმიერი სხვა პოლიტიკური, თუნდაც ძალიან აქტიური ლიდერი.
Kakaoton Irma Saktiuroba și Meciu Arme Pareba, magram, gacile bi tu prozneli sa kamatua, da sau ponirul Burgeana Zestan, vidre nebismir sa politicostan sa cartoloși. Pitina Ivanișus, irda pirkonda, gankargule bagacemuli, Romnino Burgeana Zem, verunda gadala hos barieri. Mes, vicodi, i severogor, zustat vicodi, rom, helisupleba, ela prezga, etebdarom, soredro milion roasia tasi opili, o, se odkoate mom suleli, da v trirom, esciprit, albat, gargolat, helonuratari gazdili, mi da vrom, ercips mă uiu, anchide. Sagamos ექვსის ნახევარზე, მომსვლელთა რაოდენობა, მე ეჩქვეს არ ვაყენებ იმას, რომ დილით ნამდვილად ბევრი ხალხი იყო და იყო მცირე რიგებიც, თუმცა არა იმდენი, რაც 1.800.000-ზე უნდა იყოს. Შუადღისას ეს აქტივობა დაწეული იქნა, ეს ეხება ხოლმე ყოველთვის და საღამოს აქტივობა მატულობს, მაგრამ არა ისე, რომ 2 საათ ნახევარში პატარა საქართველოში 350.000 კაცი მოვიდეს. Საღამოს 6-ის ნახევარზე ძვირფასო ტელემაყურებლებო, მომსვლელთა რაოდენობა იყო 1.457.000 და ნუ რაღაცა, ასეულები აღარ მახსოვს და ათეულები რამდენი იყო და საღამოს 8 საათზე, როცა დაიხურა უბნები, დაფიქსირდა უკვე 1.820.000 ამოფრჩეული. 350 დაახლოებით 1000 კაცის გატარება 2 საათ ნახევარში ემანიშნავს იმას, რომ საღამოს უნდა ყოფილიყო უსაშველო რიგები, რაც არ ყოფილა. ხელისუფლების არგუმენტი, რომ ამ დროს მოდის გადასატანი ყუთებიო, ეხა 350.000 ისეთი ინვალიდი თუ იყო და უნარ შეზღუდული ან ავადმყოფი ადამიანი, რომელიც უბანზე ვერ მივიდა და ყუთი არის გადასატანი, ნუ ეხა ეს ისეთი ციფრია, რომელიც... თუმცა, ქალტონ, გასაგებია, რომ თქვენ ამ შედეგებს არენდობით, გასაგებია, რომ საუბროთ გაყალბებაზე, თუმცა ჩდება ეს კითხვა ლოგიკურად, რატომ არაწყობდა ქართულ ოცნებას პარლამენტში ნინო ბურჯანაძე, თქვენ ხომ უფრო რადიკალურად განწყობილები ხართ ნაციონალური მოძრაობის მიმართ, ვიდრე იგივე ქართული ოცნების მიმართ. Კიდევ ერთი რადიკალურად განწყობილი ძალა პარლამენტში ნაციონალური მოძრაობის მიმართ. Რატომ არაწყობდა ქართული ოცნებას? Რა შეიძლება? Ქართული ოცნება გადასარევად გრძნობს თავს ნაციონალურ მოძრაობასთან. Ეს არ დავინახეთ 4 წლიანი კოჰაბიტაციით? Ქართული ოცნება, ეხლა ესა ემა, ქართული ოცნება რომ ყოფილიყო ბურჯანაძის პირისპირ და თუნდაც სხვა პოლიტიკური პარტიების პირისპირ და ნაციონალური მოძრაობის საფრთხე არ წამოეწია ისევ ქართულ ოცნებას, რომ არ იქა, მე თუ არ მომცემ თხმას, ნაცები მოვლენ და სააკაშვილი მოვლაო, ქართული ოცნება 40%-ს კი არა, 20%-ს ვერ აიღებდა, ამაში არ მეთანხმებით? ქართულ ოცნებას სჭირდებოდა ნაციონალური მოძრაობის საფრთხობელად შენარჩუნება. Ამიტომ მთელი ამ 4 წლის განმავლობაში იყო მასთან კოჰაბიტაციაში გართული, ოღონდ ბოლოს აფაფხურდა, იმიტომ რომ დაინახა, რომ ნაციონალური მოძრაობა იმაზე მეტად მოიკიდა ფეხი, ვიდრე მართლა უნდა და ქართულ ოცნებას. ქართულ ოცნებას ნაციონალური მოძრაობა გამარჯვებული და ფეხზე დამდგარი, რა თქმა უნდა, არ უნდა, მაგრამ არც მიწასთან გასწორებული, იმიტომ რომ მაშინ მას რეალური კონკურენტები გაუჩნდება. Თქვენ დააკვირდით გუშინდელი, გუშინი იყო ხო არჩევნები? Უკვე იმდენი რამე მოხდა, გუშინწი. Ამდენი დღის განმავლობაში ჩვენ პრაქტიკულად 24 საათიან რეჟიმში ვართ და უკვე ასე მგონია, რომ ან ძალიან დიდი ხნის წინ მოხდა, ან სულაც გუშინ, ხო? გუშინწიმ განცხადებას, როდესაც სააკაშვილმა შუა დღისას გააკეთა განცხადება, რომ მე არსად არ მივდივარ უკრაინიდან და უკრაინის დატოვებას არ ვაპირებო, მე მაშინ თქვი, რომ ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის მოხდა გარიგება არჩევნებზე და ისინი გადაინაწილებენ ხმებს მეთქი. Ეს სრულიად ნათელი იყო, როგორ ეხა მთელი არჩევნების წინ სააკაშვილი იძახის, რომ მოვდივარ საფში, ჩამოვალ აქ, ჩამოვალ იქ, ჩამოვალ იქ, ჩაერთო და არჩევნების დღესაც. Კი, მაგრამ ჯერ კიდევ არ არის ცნობილი, როგორ მოიქცევიან ნაციონალური მოძრაობის წევრები. ხო, მაგრამ სააკაშვილი რო არ ჩამოვა, უკვე ეს ცნობილია, ხო? Კი, მაგრამ ისინი თუ არ შევლენ პარლამენტში, მაშინ ლოგიკას ვერ ვხედავ იმ სცენარისა, თუ რომ აწყობდა დავშოთ ქართულ ოცნებას ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში. ნაციონალურმა მოძრაობამ და ქართულმა ოცნებამ მოახდინა თავიანთი ამომრჩევლების მაქსიმალური მობილიზაცია ერთმანეთის შიშით, მგელი-მგელის ძახილით. Ამავდროულად შეუთანხმდნენ ერთმანეთს და გადაინაწილეს ბურჯანაძის და შეიძლება სხვა პარტიების ხმებიც, არ ვიცი, მაგრამ ჩემი ხმები ნამდვილად, ვინმე სჯერა საქართველოში, რომ ნაციონალურ მოძრაობას 27%-მა მისცა ხმა? Ყოველი მეოთხე ქართველი ცოცხების პარტიას აძლევს ხმას. დავქცეულ ვართ მაშინ, მართლა არ ყოფილი ვართ არაფრის ღირსი და მაშინ უნდა მობრუნდეს სააკაშვილი. Სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, თუ საქართველოში დღეს არის 400.000 კაცი, რომელმაც საქართველოს ტერიტორიების დამკარგავ სააკაშვილს, რომელმაც ჩართო ქვეყანა წაგებულ ომში 20% ტერიტორიების დაკარგა, მერე იძახა ის, რომ რა დავკარგეთ ქვების გროვაო, რომელმაც ციხეებში კაცები გააუპატიურა, რომელმაც უამრავი ადამიანი გააუბედურა, თუ 400.000 ქართველი თვლის, რომ ეს ძალა უნდა იყოს ხელისუფლებაში, მეტის ღირსიც ყოფილვართ.
Ubralot radava șavet, ima damianeba, vin sa se arculit. Magram, isot hasia tasikaci, n-am duilatari, mi se girsi rom, obrunde sa acașulida, ukacravat pasuhia, da zoks tot schebit gamo echideba, da zoks helkatebit. Martela radage martat, halkno. Nu ravis numicent, bolz da bolz, hmas armocont, burgeanadze numicent, hmas armocont, ivanișuli nu adzle, hmas. Național mozrobas, rasin disidana musitadzle, hmas. Magram, es ce tu ești struliat natelia, ema me vicirom național mozrobas, haos, tavisim, omhrebi, magram es n-am duilat harari, 15% zemeti. E ახლა როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები, შესაძლებელია თუ არა ნაციონალურმა მოძრაობამ მიიღოს ორ დღეში ორდღიანი ვადა აქვს მათ აღებული და უარი თქვან პარლამენტში შესვლაზე? შესაძლებელია, იმიტომ რომ იქ მიდის ძალიან სერიოზული ბრძოლა. Მე ბოდიში გიხდით, სარგებლობ თქვენი ესე ვთქვა ძალიან კარგი სტილით გადაცემის წაყვანის, იმიტომ რომ ამის წინაც როცა ვიყავი ყოველთვის ბოლომდე მამთავრებინებდით და ძალიან კონკრეტულად სვამდით პასუხს და მე მგონი ახლა მე გადმოვედი შეტევას და არ გამთავრებინებდით. Უკაცრავად თუ ისე. სწორედ ამისთვის ხართ თქვენ ჩვენი სტუმარი, რომ თქვენი აზრის სრულად დაასრულოთ. Უბრალოდ იმდენად კარგად სვამთ კითხვას, რომ უკვე ვიდრე დაასრულებთ, უკვე შემიძლია გიპასუხოთ და თუ შეგაწყვეტინეთ ბოდიში ვიხდი. ემა, რაშია საქმე? რა მოხდება ნაციონალურ მოძრაობაში? მართლა ვერავინ ვერ იტყვის დღეს, იმიტომ რომ ეს არის გამალებული ბრძოლა ამ წუთში ნაციონალურ მოძრაობაში, უფრო სწორად ბრიფინგამდე, ეხლა არ ვიცი რა ხდება. Ბრიფინგამდე მიდიოდა ხელჩართული ბრძოლა. Practiculat, Bokerias მომხრეებსა და Saakashvilis მომხრეებს შორის. Bokerias და მის მომხრეებს უნდათ შესვლა, Saakashvilis და მის მომხრეებს არ უნდათ შესვლა. Ამიტომ რომელი ძალა გადაწონის ნამდვილად ამას. Თქვენ როგორ ფიქრობთ, რომელი ძალა გადაწონის ამ შემთხვევაში, რომელი ფრთა ყველაზე დიდი ძალაუფლების მქონე და ხომ არ იშლება საერთოდ? Მე მგონი ნაციონალური მოძრაობა უფრო მიდის რებრენდინგისკენ. Იცით რა, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე ხა არა ვარ ჩახედული, არც ადრე ვიყავი ნაციონალური მოძრაობის პარტიის, ესე ვთქვათ, შიდა საქმეებში ჩახედული, იმიტომ არ ვიყავი არასოდეს არც პარტიის წევრი და არც მათიანი, როგორც სააკაშვილმაც თქვა. Და ეხლა მით უმეტეს არ ვიცი, ამიტომ პროგნოზს ვერ გავაკეთებ. Რაც შეეხება რებრენდინგს, ისე მინდა ვკითხო, ხა ამის იმ კითხულობდი, ხა არ მინდა სააკაშვილის რამენაირი რეკლამირება გამომივიდეს, მაგრამ უტიაშვილი წერს, რომ ესე იგი სააკაშვილმა დაგვაკარგინაო პროცენტებიო, თორე მეც ავიღებდითო და უტიაშვილო, ვის დაკარგვი ხართ სააკაშვილის გარეშე თქვენ და ნაციონალური მოძრაობა? Saakashvili რაღაცა უბედურებაა, მე კარგად ვიცი, მაგრამ თუ ვინმე გაძლევთ ხმას ნაციონალურ მოძრაობას, გაძლევენ ხმას სააკაშვილის ხათრით. Ვის დაკარგვია უტიაშვილი? ახლა უკაცრავად მაინდა მაინც ეს უტიაშვილი უბრალოდ წავიკითხე, თქვენს ეთერში იყო ეს განცხადება, ან ვინმე ისინი, ვინც დღეს ლაპარაკობენ, რომ თურმე სააკაშვილი უშლით რაღაცაში ხელს. სააკაშვილის გარეშე ნაციონალური მოძრაობა ნამდვილად არ ჭირდება ნაციონალური მოძრაობის ნამდვილ მომხრეებს. Magram imat visat sundat naționalul mizraubis ragața este cuat mogebiti sargeblon imat cele ba ați obțet. Ha să acășulis guverze gășuba. Ise rat sundat iscana ne ha menam duat arui neruule fi mazerom să acășulis partia da eșalos. Magram es ise samartliano visat vis avgnișne. Rat ce heba im temas tu ramuhteba. Icit ema me raminda gitxrat ai საზოგადოებას მინდა უბრალოდ თხოვო ამას დაუკვირდეს. Icit მე არასოდეს ჯერეთი მე საერთოდ არასწორად მიმაჩნია ხმის მიცემა იმ პრინციპით ვინ მომწონს და ვინ არ მომწონს. Მაგრამ კი ბატონო მე არც იმის პრეტენზია არ მაქვს რომ ყოველას ბურჯანაძე უნდა მოწონდეს. Რატო? Ყოველას არ უნდა მოწონდეს არავინ. Უნდა იყოს კრიტიკული შეფასებები, ხო? Შეიძლება რაღაცა მოგწონდეს ბურჯანაძის, რაღაც არ მოგწონდეს, მაგრამ ისე მაინტერესებს იმ ადამიანების აზრი, ვისაც მიაჩნია, რომ ქართული ოცნების დეპუტატების 90% უნდა იყოს პარლამენტში და დაუშვათ ბურჯანაძე არ უნდა იყოს, მეტი რო არ შეიძლება. პარლამენტი როგორ წარმოუდგენიათ, ვინც კარგად ბღერის, კარგად ცეკვავს, კარგად ფეხბურთს თამაშობს, თუ ისე ვინც პოლიტიკა იცის, ხო? ეს ერთი თემაა. მეორე, თქვენ წახა მძანეთ და მე კიდე დავამატებ იმ კითხვას, რატომ არ უნდა ბურჯანაძე ივანიშვილს პარლამენტში? Ივანიშვილი აპირებს პარლამენტში გაიტანოს ცვლილება, საკონსტიტუციო ცვლილება, რომელიც ეხება საპრეზიდენტო ინსტიტუტის გაუქმებას და იმას, რომ პრეზიდენტი აირჩიოს პარლამენტმა. Რა თქმა უნდა, ამის კატეგორიული წინააღმდეგი არგუმენტებით, ემოციებით კი არა, არგუმენტებით იქნებოდა ბურჯანაძე და მისი გუნდი. Მე ამის წინააღმდეგი ვიყავ, მეგობრებო, ისე ვინმემ რო არ თქვას, მერე რო ხა თვითონ უნდა პრეზიდენტობა და იმიტომა წინააღმდეგიო. 95 წელს უნდა მეკითხა, ამით თქვენ ხომ არ გერთმევათ შანსი კიდევ ერთხელ მიიღოთ მონაწილეობა საპრეზიდენტო არჩევნებში? იცით რა, ერთხელ იყო, როცა 2003 წელს ვარდების რევოლუციის მერე მე საპარლამენტო უფლებამოსილების გაძლიერებისთვის ვიბრძოდი და დაუპირისპირდი რევოლუციის მერე ძალიან მოკლე დროში სააკაშვილის და ჟვანიას ინიცირებულ საკანონმდებლო ცვლილებებს, მაშინ მთელი მასმედია გამოვარდა და იძახდა, რომ ბურჯანაძე საკუთარი უფლებების შენარჩუნებაზე იბრძვის და პარლამენტის დასუსტება არ უნდაო.
Imas ver mihutnen, Burjanadze, sakutari uplebebistvis ki ara, parlamentis, rogorc institutistvis ibrzoda da im institutis dasustebam knamere ra ubedurebats dagvemarta tavze. Ehla mi შემიძლია თქვა 95 წლიდან მოყოლებული, როდესაც მე ვიყავი პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე და შემდეგ თავმჯდომარე და უმუშაობდი საკონსტიტუციო კანონ პროექტებზე, ჩემი ხელმოწერილი დოკუმენტები არსებობს, სადაც მე კატეგორიულად ვეწინააღმდეგები საპრეზიდენტო საქართველოს ინსტიტუტის, საპრეზიდენტო ინსტიტუტის, საპარლამენტო ინსტიტუტის შესვლა. საქართველო არ უნდა იყოს საპარლამენტო რესპუბლიკა. Საქართველოსათვის დამღუპველია პარლამენტის მიერ არჩეული პრეზიდენტი, რომელიც ჯიბეში ეყოლება იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც იქნება საპარლამენტო უმრავლესობის. აქედან გამომდინარე, ბიძინა ივანიშვილს, რომელსაც ემორჩილება საპარლამენტო უმრავლესობა, ემორჩილება მთავრობა და შეუძლია დაურეკოს პრემიერ-მინისტრს და უთხრას, რომ შენ კიდე მანძიხარო და მეორე დილით ის პრემიერ-მინისტრი გამოაცხადებს, რომ გადადგა. Ქვეყანა აყვავა აშენა. Თუმცა სწორედ ეს პრემიერ-მინისტრია, ვინც მომავალ პრეზიდენტად მოიაზრება სწორედ აი ამ სქემის შემდეგ. პრემიერ-მინისტრი, რომელმაც თქვა, რომ ჩემი კარიერის პიკზე ვარ და ყველაფერი გადასარევად გავაკეთე, მაგრამ უნდა გადავდგეო, ვერავინ რომ ვერ გაიგო, მათ შორის თვითონაც რატო გადადგა. Ეგ არის უბედურება ზუსტად, მაგას გეუბნებით, სხვას კი არაფერს. Ანუ ჩვენ მივიღებთ საქართველოს, სადაც ივანიშვილი გააკონტროლებს სრულად პარლამენტს და ოპოზიციის დიდ ნაწილსაც. Მივიღებთ საქართველოს, სადაც ალბათ საკონსტიტუციო სასამართლო, რომლისთვისაც ახლა ოცნება იბრძვის, ასევე ივანიშვილის კონტროლქვეშ იქნება. Მურუსიძის სასამართლოს მივიღებთ მთავრობას, რომელიც ივანიშვილის გარეშე გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს და 10 ნახევრის მერე ვერ მუშაობს, იმიტომ რომ 10 ნახევრის მერე დილამდე ვერ ურეკავენ ივანიშვილს და მის გარეშე გადაწყვეტილებას ვერ იღებენ და მივიღებთ პლუს კიდე პრეზიდენტს, რომელიც იქნება ივანიშვილის უმრავლესობის არჩეული და რომლის გადაყენებაც ივანიშვილს შეეძლება იმის მიხედვით რა გუნებაზე გაიგოს. Თქვენ გამორიცხავთ, რომ შესაძლოა სწორედ ირაკლი ღარიბაშვილი იყოს ეს ადამიანი. Არ მაინტერესებს ეს ირაკლი ღარიბაშვილი იქნება თუ ბაგრატიონ მუხრანსკი, არა აქვს ამას მნიშვნელობა. Მე მჭირდება და ქვეყანას ჭირდება, მე მჭირდება ის, რაც ქვეყანას უნდა. Მე არც პრეზიდენტობის გარეშე მოკვდები და არ მომკვდარ ვარ ღვთისწყალობით, არც პარლამენტარობის გარეშე, ება. Მე ნინო ბურჯანაძე ვარ, კარგი თუ ცუდი თუ ვინ როგორ მაფასებს, მე ვთვლი რომ კარგი. Თავისი მინუსებით, როგორც ყველა ადამიანი ამბობს, არის, როგორც თავისი ძალიან დიდი პლუსებით, უზარმაზარი გამოცდილებით, უზარმაზარი ცოდნით და უზარმაზარი ავტორიტეტით, ჩემო კარგო. Ყველა უცხოელი, რომელიც ჩამოდის, მიცნობს თუ არ მიცნობს, ეს დაინახა ყველა, მე არ მიყვარს ესეთი რაღაცების ლაპარაკი. Სიტყვას პირველად მემაძლევს, მოდის და მეცნობა და მეუბნება, რომ ჩემთვის პატივია თქვენი გაცნობა. ეხლა საქართველოს ვერ მოვაწონე ზოგიერთებს თავი მაინც ადამიანს, თუმცა არ არის ეს პრობლემა. Მოწონება რომ ძალიან ბევრ ადამიანს მოვწონვარ და ძალიან ბევრი ადამიანი მიჭერს მხარს, ვისაც ჩემი ჯერა და ეს გამოჩნდა თუნდაც ბათუმში. Sadat gakal bebuli archevnebi შემთხვევაშიც კი ჩვენ 7% მივიღეთ, ანუ ბარიერის პრობლემა ჩვენ არა გვაქვს. Ეს ნათლად გამოჩნდა და შეუძლებელია რომ მარტო ბათუმში ქონდეს რეიტინგი და დანარჩენ საქართველოში იმის ნახევარი. Გავაგრძელოთ ის თემა, რომელიც ქვეყნისათვის სასიცოცხლო მნიშვნელოვანია, ემა. Ჩვენ თუ გვექნა ის კომპონენტები, რომელიც მე ჩამოვთვალე, ეს არის თურქმენიზაცია, ჩემო კარგო. Როგორ დაიცავთ თქვენს ამ პოზიციას, ქალბატონენ, აი ამ პოზიციიდან, ამ გადასახედიდან შევძლებ. Როგორ? Შევძლებ, რომ ხელი შეუშალო უმსგავსობას, თუ მეტი ბერკეტი არ მექნება, უმსგავსობას ხელ შეუშლი. Როგორც აი ხელცარიელმა უმძიმეს მდგომარეობაში შევძელი ის, რომ სააკაშვილი 26 მაისით მიმეყვანა სამარის პირამდე. 26 მაისმა გაუთხარა სააკაშვილის რეჟიმის პოლიტიკური სამარე. Ჩვენ აღარ გვეყო ძალა იმისა, რომ ის პოლიტიკურ სამარეში ჩაგვეგდო 26 მაის, იმიტომ რომ ისეთი ძალა იყო ჩვენს წინააღმდეგ გამოყენებული, რომ უბრალოდ ფიზიკურად ვეღარ გაუძელით, იმიტომ რომ არც ოპოზიცია დაგვიდგა მაშინ გვერდში. Ხალხმაც ძალიან იპასიურა პირდაპირ თქვა, მაგრამ ჩვენ ეს სამარე გავთხარეთ. Და 2012 წელს ბიძინა ივანიშვილმა ნამდვილად ჩააგდო მიშა სააკაშვილი და მისი გუნდი პოლიტიკურ სამარეში. Ამაშიც დავეხმარეთ ჩვენ, იმიტომ რომ მთელი ჩვენი პარტია არ ვიღებდით მონაწილეობას 2012 წლის არჩევნებში, მაგრამ ყველა ჩემი პარტიის ყველა წევრი აბსოლუტურად ეხმარებოდა უბნებზე, ადგილებზე ქართულოცნებას ღიად ჩემი დავალებით. Და ჩვენ ჩვენი წვლილი შევიტანეთ უბრალოდ 4 წელი კოჰაბიტაციით ბიძინა ივანიშვილმა მისსა საშუალება და ქართულმა უცნებამ სააკაშვილი ამობობღებულიყო ამ პოლიტიკური სამარიდან და გაცოცხლებულიყო. შეუშლით ხელ საქართველოს თურქმენიზაციას. Ჩვენ ვაფასებთ ყველა ადამიანის გაკეთებულ სიკეთეს. Რაც გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა, როდესაც მოგვაშორა ნაწილობრივ სააკაშვილი, ის რომ დღეს არეშინია ადამიანებს შეხვედრაზე გამოსვლის, არეშინია იმის რომ ქუჩაში დაიჭერენ, დახრიტავენ, მოკლავენ, ამას ვაფასებთ, მაგრამ თურქმენიზაციის უფლებას ვერ მივცემთ ვერც ბიძინა ივანიშვილს და ვერავის და
ერთი რამ არის, ამ ამას მიაქციეთ ყურადღება. ყველა ხელისუფალი საქართველოში დამოუკიდებლობის დღიდან დღემდე დაღუპა საკონსტიტუციო უმრავლესობამ მეორე ვადით. Ეს მოუვიდა შევარდნაძეს, ეს მოუვიდა სააკაშვილს. Sastiki șețtoma, sabedis ero șețtoma aris, pizina Ivanishvili, mhridan, tu is gaketeps, hvela persi, misatuis, romas caudes sa constituția omravlesoba parlamentului, dar realuri opoziția arihos parlamentului, dar modgenii da controlul hvela persi, auzile bladam taurdeba revoluții, ercelicaci, anotcelicaci, tu gagrdzelda turkmenizației procesi, mai înț revoluții dam taurdeba șeidleba uproguian, magram iamas, n-am duilat arusurweb, miuhedavat, teli drevandeli, cemi criticul, ganshadebe bisa, Ivanishvili mimart, arts masusurweb, amas pironulat, da upiruele scholi sa amas arusurweb, ce am scoat anas. Dar am zis, mai bine, mi-a ghit fratrom, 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 mi-a ghit